ძიძო საფონდი. ოპა, ნავთი. გამარჯობა მეგობრო, არხის განაწერება კაი. მაშასი, გამარჯობა. გილოცავთ. დამოუკიდებლობის დღეს გილოცავთ უყოლა. ყველა ქართველს, არა ქართველს, ვისაც გიხარია, თუ საქართველოს დამოუკიდებელია. თან დღეს ბატონი დავითის დაბადების დღეა, ქარვასლაში ვარ, ქარვასლა დაგთანხმდა რომ გადაგვეხადა. კლასელები მოეყვანდა დაბადებისე, გადაგვეხადა და ერთი რაღაცა მინდა გაჩვენოთ, კომპანია მადარტი ეგეთი და ბატონ დავითს აშუნის მაგარი ტორტი. ბატონ დავით. ტორტი. თქვენ მასტერები და აი ეს არის ბატონი დავითის იქიდან მოუვარი ვანი. ეს არის ბატონი დავითის მილიტარისტული ეს ყველაფერი ჭმია ბატონ დავით ხელყუმარების ტყუიებიც და თვითონ წარწერა ბატონი დავითიც კი. აი ეს ხელყუმარა გინდა შეჭამო? აი ეს მაინც კლასელები შენი კლასელები რომ ორენ მერე ცუდი ისა ეგ ცუდი ცუდად მოქცევა ჯერ კლასელებს რო ჭამე და მთლიანად რო შეჭამ. ხო აბა რა ორი ხო არა ხა შენ მართლა სწორი გზით მძდი ეს ეგ გზდი რახან ეგეთი აზრები გაწყვეტ. ეხლა პლუს ამას მართალია ბატონი დავითის დაბადების დღეა, მაგრამ მე მინდა ჩვენი მეგობარი მაღაზია არის სათევზაო ნივთების რა ქვია? ელიჩ თორი გიორგი დანა როგაჩუკა ჩვენ იმასთან ვიყავდი და დანა არა ხო დანა რა მომიღე არაქის საჭრელია? აა ეს არის ჩეულებრივი სავარჯიშო ამის ტრილი თუ მოგინდათ უბრალოდ დანა არ არის სინამდვილეში უბრალოდ კინის ნაჭერი. მოკლედ გათამაშება შემოგთავაზა რასაკვირველი ჩემი მინდანო რა ქვია მაღაზიიდანო ორ ნივთს გავათამაშებო. ეხლა წავიდეთ იმ მაღაზიაში და ის გუშიაც გადავიღეთ ბატონ დავით ეგ გავუშვოთ თამაშის წესებიც და გათამაშების წესები ყველაფერი იქ იქნება. ასე რომ ეხლა გამოგემშვიდოთ კიდევ ერთხელ გასათ. პატარა ვიდეო გამოგვიდეგი. პატარა ვიდეო არ გამო. აი ეხლა ამის კლასელები რომ მოვლენ ძალიან უნდათ ისინიც გამოშენ და შეიძლება რაღაცა დრამატული მომენტები აქედან გადავიღოთ. გადავიღოთ. აბა კარგი. ვილიში ვარ. ცოტა ხმა ცუდად ისმის. მიკროფონი არ დამომიღია, ძალიან ისე სპონტანურად მოხდა ჩვენი აღმა. მე და ბატონი დავითი. ჩვენი მეგობარი კომპანია, ნუ кай ხალხი რა. მოდი შევიდე და იქ ვილაპარაკოთ უფრო მაგარი რაღაცა იქ. პეკინის როა ნომერია ესა? არ მეგონა პეკინზე თუ ესეთი მაღაზია ხდება, მაგრამ არის სათევზაო და სანადირო. და საკემპინგო რა ჩვენი ამბავი. ჩვენი მეგობარია, შევიდე შიგნით ვილაპარაკოთ. გარეთ ხმა იყო რაღაც ისეთი ვარ. ჩვენ იარაღის როგორც გითხარით, მაღაზია, იარაღის კი არა, ყველაფრის, რა ვიცი, ახ რასაც ავხედაო. თქვენ თუ შეგიძლიათ რამე თქვათ, აბა ახ რანაირი. მოკლედ, ბევრი ამ პატარა ფარში ვცდილობთ რომ მაქსიმალურად ბევრი რაღაც დავატიროთ, ვისაც უყვარს ბუნება, ნადირობა, თევზაობა, კემპინგი. ყველანაირი ძვირმანი აქსესუარი გქონდეს, ასევე ნუ დანების მოყვარულებისთვის უფრო ჭადრასაც ავხედავ. სასაჩუქრე ნივთებიც გვაქვს. ანუ ვისაც უყვარს აზარტული თამაშები, გართობა სამეგობრო წრეში, სხვადასხვა საჩუქრები, რა ვიცი. ის რომ მაგარი ჭიქები ქნება. კი, ეგეც ორიგინალური საჩუქრები. ხო. აკეთი იარაღის შალი, შესანახი შალითები, სათევზაო ინვენტარი, სამოგზაურო და საკერძილიე ჩანთები. ანუ კაცი მოდის გულდაწყვეტილი არ წავა. კი, ბატონო, მაქსიმალურად შევიცდებით რომ ყველანაირად. საათებიც. ლაზერებიც, კი ბატონო, ლაზერებიც. ეს მაგარი საათი. ხო, კი. აი, რაკეთ მუდანებში, დანების მოყარულო. რა ქვია თქვენ იმას? ელიჩ თორი ქვია ჩვენ მაღაზიას, ჩვენი მაღაზია მდებარეობს პეკინის გამზირზე, 8 ნომერში. შეგიძლიათ მოგზამდეთ, მუშაობთ ყოველ დღე 10-დან 9 საათამდე. რა მე გააქვს ის რა ქვია?
გვერდია რამე Facebook ვებ გვერდი ეხა მზადების პროცესში გვაქვს აქტიური Facebook გვერდი გვაქვს სადაც თითქმის ყველანაირი პროდუქცია გვემატება როგორმა მოიძებნოს ელიტ ქართულადაც და ინგლისურადაც ანუ ელიტ სტორი ელიტ სტორ ინგლისურად წერია და შეგიძლიათ ვარდო სამიძეს ხო მიეცი იქ ბატონმა დავითმა მოიგო სხვადასხვა ბიზაგები და მაგარა და ახან ეხა დავით პირველად არის ჩვენთან სტუმრად და როგორც ვიცი მალე დაბადების დღე აქვს და როგორც ვიცი ძალიან უყვარს ეგრეთ წოდებული პეპელები ჩვენგან საჩუქრად ეს სავარჯიშო პეპელა რო გაერთოს დროები სანამ სერიოზულ რაღაცეებზე გადავა რა დროები სანამ სანამ მოიძდება კი დროები აბა ჩვენი ბატონო და ჩვენგან საჩუქრად ჭრელი არ არის აბსოლუტურად ისეთი რაღაცა რა რო გავს კარაკი საჭიროს მე. შეგიძლია კარაკი წაუსვა, კი ბატონო, ძმაო. მოკლედ, რავი, ჩვენ რაც უნახეთ მოხილვებ, ბევრი დანების არჩევანია, ეგ მომეწონა. თუ დანების მოყვარულები ხართ, არის იაფიანი, ძვირიანი და ძალიან ძვირიანი. დანები გვაქვს მოკლედ 15 ლარიდან 500 ლარამდე, აი, ყველანაირ არჩევანზე მაქსიმალურად ვთქვით, რომ მოყვარულებს რაფაზი სეგმენტშიც უნდათ რომ მაქსიმალურად მოორგოთ გვაქვს როგორც ორიგინალი დანები რომელიც ჩვენ თვითონვე ჩამოგვაქვს გვაქვს უმაღლესი ხარისხის რეპლიკები გვაქვს შედარებით იაფიანი რეპლიკები გვაქვს ესევე კემპინგისთვის განკუთვნილი ასე ვთქვათ სანადიროთ ცულები ნაჯახებიც ესეს დანები რავის ბინოკლებიდან ყველა ის აი წვრილმარი დამხმარე აქსესუარი რაც შეიძლება დაგჭირდეს სიტყვაზე სანადიროთ სათევზაოთ ან უბრალოდ სასაკუთრე ვარიანტი. ეკინის ვარუმეში რომ მოვიდნენ მანოვეში კიდე. ო, თან ჩვენი მეგობარია და ეგ არის ძალიან მაგარი რა. მე მიხარია ესეთი მაღაზიები როა და მრავალფეროვნება როა, ანუ კაცი რომ მოვა და ისე რო ვარწავა, რაღაცას მაინც იყი. ეხლა მე ისჩიქები რა ვიცი, მაგიზე და აა და ისიც არის ბიშკებიცა. კი. ან იცი ისე ალაგი ეს ყველაფერი, რომ ნელა-ნელა ნარდიც არის. ედა ისა რა ქვია. სათამაშოს რაც შეეხება აგერ სასმელი ჭიქები, თან ჭადრაკს თამაშობ, თან სვავ. ეგ ვარიანტიც, აგერ კატანები. ესენი რა არის? პისტოლეტები ის არის, რა ქვია? ესენი გვაქვს პნევმატურები, პირველთაროს წარმოდგენია პნევმატურები, ქვედა ნაწილში სასიგნალოები, ეგრეთ წოდებული სტარტოპები, სუსუქემოთ, სანთებელები. გასართობად ესეც სასაჭირო. აა, მულები, აი რაღაცა. აი, პატარა პისტოლეტები სანთებელებია. რა? აი ხო. ო, სანთებელა. და ხელყუმბარა სანთებელა. ემა მე და ბატონი დავითი მოვიდით, რომ? კი ბატონო. თქვენ რო გითხარით, რაღაცის გათამაშებას ვაპირებთო ზუსტად? კი, დამზადებული გვაქვს უკვე. დღეს დავითი დაბადების დღე, ხო, დაბადების დღეზე მიემეო ეს ვიტი. და აი, კი ბატონო, იცის ბაგისთვის ამზადვიყავი და მოკლედ ჩვენგან, მაღაზია ისტორისგან. გვინდა რომ წარმოგიდგინოთ ორი ნივთი გასათამაშებლად. ეს არის საკემპინგი გაზი, რომელიც გასკურა, პატარა გასკურა, ნახოთ ამოვიღოთ. მოდი ამოვიღოთ, მე გასკურელი მიყვარს, იმიტომ რომ ჭამა მიყვარს და ტყეც მიყვარს. ხოდა ჭამა რა გიყვარს? არა. არა? აი შენ წეში რა ჭამა, მე თყობა რო. არა, შენ ჭიაყავ, შვილო, მე იმიტომ არ გიყვარს. ალბათ, მიდიყვანო ჭიდან ჭიასაც მოგიკლავ და არც გაჭირ. აი თუ მომიკლავ შეკან. მაგარი რამეა. აი. აი. ესე. მაგარი მისარ სავარჯიშო. ამაზე გას ის დაუყენდება გვერდზე. კი ბატონო. ო რაღაც ამდაგვარი მეცამა. შვენიერი რაღაცაა. ვისაც უყვარს ბუნება, ბუნებაში რაღაც ელემენტარულად ყავის მიწება, ან კიდევ რაღაც კერძის მომზადებაც. ძალიან სასურველი საკვარი არის ნებისმიერ ფენგარისთვის, იმიტომ რომ გამოგადგება ძალიან გემრიელად. არანაირად ის არის თქავეს პარტიულად საბარგულში ან ჩანთაში რო ჩაიგდოთ და ვერც იგზნობთ თან რომ ამ ხელა გასქურა მიგაქვს და ამ ხელა საქმეს გაგიკეთებს ნებისმიერ ეგ თავისი ბალონი კი ბატონო თავისი ბალონი თამაშდება რა თქმა უნდა ჩვენიერი რაღაცა რა ასევე ამის გარდა წარმოგვიდგენია სხვადასხვა ზომის ვარიანტშიც ეს ანალოგიური გაზები, გინდაც მულტითულები, რაც აი საკემპინგე ჭურჭელის ასე ვთქვათ, ეს ვარიანტებიც, რაზეც ბატონი ზურაბ თანახმა იქნება, შემდეგში შეიძლება ამის გათამაშება და საფრთხეები შეიძლება. კაცო, შენ რა მეთქვი და მე და გავათამაშე. მე მერე. კი ბატონო. და მეორე ვარიანტი, ასე ვთქვათ, მეორე საჩუქარი. დაწყვით, ეს არის. ეხა აქტიურად გვეწება სეზონი
ზაფხული მოვიდა, თევზაობა, ნადირობა, კემპინგის, კი ბატონო, თევზაობა, რა ვიცი, ლამაზი ლამაზი საღამოები, კარავთან, ბოცონთან რაღაცა. ეს თავის ფანარი, დატებადი, რომელიც იტანება USB-ით. ძალიან კომფორტულია, იმიტომ რომ power bank-ზე, მანქანაში, ნებისმიერ ტელეფონის Type-C სატენით შეგიძლიათ რომ დატენოთ. გვაქვს, ასე ვთქვათ, ერთი რეჟიმი წერტილოვანი, მეორე გაშლა, მესამე სამივე ორივე რეჟიმი ჩართულია და ნუ სოსის ფუნქცია, რა თქმა უნდა, და დამატებითი ფუნქცია, ეს არის ლურჯი განათება, რომელიც კითხულობს ფულზე დატანის შტრიხებს და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ინფრა ისფერი გამო. ბატონო დავით, უნდა გავიკითხო რა. ამა არმეტევა? რა გეტი? აი ზომაზე შეგვიძლია დავა. აა ეს დაგენებულია რახან ახალია. ეს შეგვიძლია გავუძოთო. მაინც როგორ გამოიყურებია, ბა შეხედე. დაბრალ თანკი. ოპო ბასაკი ხარ. აი ეს დაიცა. აი ეს. აი მოიხედე. არა, ისე მაგარი განათება აქვს. ძალიან დიდი მადლობა. მე აი ვინც მოიგებს იმის ახალით. ხო შემილია რა. კი, რა თქმა უნდა. ხო, რომ მადლობა, რომ ესეთი кай რაღაცა. მეგობრებო, რა ვიცი, რა. ეს მე მაგრამ მომეწონა და ის კიდე. ხამე თუ ტყეში ჩარჩით ეს გზას გაგინათებთ და საჭმელი შეგიძლიათ მოამზადოთ. აი ამო. ეხლა გათამაშების წესებს რაც შეხება. ამ ვიდეოს ვინც ანახავს ერთი კომენტარი დატოვეთ, იმიტომ რაღაც პროგრამა მაქვს, მიუშვებ და ვინც ორი კომენტარს დაწერს, მთლიანად წაშლის რა. ერთი კომენტარი დაწერე და ზუსტად 26 მაისს დავდებთ ამ ვიდეოს, ბატონო და. ხო, და აი, ანუ 500 კომენტარს როწერ, მაინც არა გაზრი. ხო, ორი წო დაწეროს უკვე რა. რა მომტია, ხო რო ვიღაცაზე წინი ხო არა. მოდი ბეცნაღდი. ხო, ბეცმივანდოთ რა ყველაფერი. ერთი კომენტარი დაწერე და მთელი ერთი კვირის განმავლობაში საშუალება გექნებათ, რომ ერთი კომენტარი დაწეროთ. ან თქვენ მეგობრებს ხეთ ერთ ეშმაკობას ვასწავლი ხოლმე ყველას რა. თქვათ ერთი კომენტარის მეტი უხლებ არ აგვარო. ოთახში თუ ოჯახში ხო ხარ, თქვა ცხრანი. შეგიძლია ცხრა მობილურიდან ცხრა კომენტარი დაწერო. და ასე რომ იმოდე წინი. ხო, ოღონდ ერთი და იგივე აკაუნტი არ უნდა იყოს. შეგიძლია ბებოს ტელეფონი წაართო, უცებ რამე და რეგისტრირო, გამოწერო არხი და ხოპა. არხი გამოიწერეთ. ეგ აუცილებელია. თუ არხი გამოწერია, რე კომენტარს ვერ დაწერ. და ერთი სიტყვა მაინც დაწერთ კომენტარში, ან ასოები, ან რა ვიცი რა. ბატონო დავით, ეხლა მთელი დღე უნდა ეს. ლამაზია. ო რა გინდა? ხერ ვაგდე ხაერ. ამით გამოგემშვიდობებით. ერთი კვირის შემდეგ იქნება უკვე გათამაშება, გამოვაცხადებთ ვინ მოიგო, ანუ გადავიღებთ მაგასაც. მაგასაც გადავიღებ და რასაკვირველია გაჩვენოთ. სულ ყოველას გისურვებთ, რას უსურვებთ? წარმატებას. წარმატებას. ყველა წარმატებას. და წარმატება გათამაშებაში. ოღონდ რა ქასაშენია. ამათო, ასებო, ეხა თქვენ იმყოფებით ქარვასლაში, ერთზოთ კიდე იარაღის მუზეუმთან. დღეს არის დამოუკიდებლობის დღეს, ხო? გილოცავ დამოუკიდებლობის დღეს. და მე ჩვენი კლასელის დაბადებისია. გილოცავ დაბადების დღეს. ეხა თქვენ პატარა ექსკურსია ჩაგიტარდებათ. თუ კი თქვენ მე გავცეთ სტორპასოთ და თქვენ გაჩუშებთ საჩუქარს. ყველას? არა, გაჩუშე. გაჩუშე. შენ არა მე. მოკლედ, მე ეხა გაჩვენებ მუზეუმს. ჩვენ მუზეუმში შეიძლება ხელი მოგიდოთ ნივთი, მაგრამ სანამ მე არ გეძებ, მომდია. ესე მუზეუმში ხელი. ორი ჩამოსაყარი. ორი ჩამოსაყარი. ფოტორო ჩამ, მე უკვე მომკიდი არ ჭირდება. მომალაფეს მომკიდი. მე დაკი. ესე ჯოებს. აი, ეს იგუშკენი. აუ. ოღონდ მე დაგისვამ 14 კლასს. 14-დან 7-ზე თუ გამცემ კლასს გაჩუქებ იარაღს. არ დარამის. ტუხმა. ფანჯო. კარგი. ბატონი ჯარ, ერთი დათოშ მაჩ. ოღონდ ეს იარაღის. მოკლედ დავწერ, კარგი? რამდენი წლისები ხართ? 11. 9. 9. 9. 9. ეს ახალია. 4. 4. 4. 4. 4. 4. აი ბავშვებო, უყურეთ, ეს არის აკვანი.
აკვარი ძველებული აკვარი მე ეს ვიცი გასა აბა რა არის ეს და რა ქვია აბა ის არ დაშიხია შიბა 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 ის არ შეჭა რაღაცა თქვა ხო შიბა რა არის შიბა ასე ანუ ასათები არის ანუ გოგოებს ანუ პატარებს ვინ ორი წლის იყო აფსევნებდნენ მაგას ანუ პამპერსებია ბავშვობა ეს არის პამპერსი ბავშვებო, ეხა ყველას მოგცემთ გაჩერდით. არ მოძრაობთ. ყველაზე ყველაზე. ბავშვებო, მე ხო გითხარ, ხელი შეიძლება ჩამოუშვათ ხელები და არ იმოძრავთ, იმიტომ რომ იარაღი მოძრავს. საბა, თუ ისა, საბა. ნამდვილი იარაღი. ნამდვილი. მე ჩამოვარდა ხელი. ნელა ბავშვებო და დადევით იარაღები და არ იმოძრავებთ. ეს იცოდეთ თქვენ ასახში მე იარაღს არ ვაძლევ. იმიტომ რომ ელენე ძალიან ემოციონალი. თავი გამინდა შენ. შენ ძალაუფლებას ვარ. თავი მткиვოდა. აი დაიმახსოვრე ყველაზე საპასუხისგებლო იყო მე დროშა. იმიტომ დროშა თუ დავარდებოდა წააგე გაიქცეოდა, მეფეც კი გაიქცეოდა. ამიტომ შენ გადრო და მეჭირო. Всё, ეს საპასუხო. ხო. აი ეგრე, всё, შენ გადრო. ჩამოიჭე შენ ახლა ხარ? მეჭირო. და დადე, აი დავშვი. და დავშვი. შენ გადრო როგორც მეფეს ძალაუფლებას. მე ძალიან კარგად ხარ. ეგარ, კარგად გეჭიროს არ და. Всё. ბავშვებო, აი ხა იქით ვიყურებით, იქით ვიყურებით. საქართველოს გაუმარ. გილოცავთ დამოუკიდებლობის დღეს. გილოცავთ ახალწელს. დაბადების დღეს გილოცავთ დაბუნას. არა, არა, არა. არა, არა, არა. არა, არა, არა. არა, არა, არა. აბა რა ლამა. Hi.
კი ჭამე. აი რა მაგარია მადარ. ისმევა ასე ჭა. იჭმევა. იჭმევა. დედა, ძიძო საფონდი. ოპა. მაიცა. ოხსოდა. თანამდებობა რაღაცა არ ახალდა. ძიძო საფონდი. ოპა.